ადამიანები, რომლებსაც ოჯახის წევრები ათეულობით წელი არ უნახავთ. Ბევრი მათგანი ერთმანეთს ვეღარ ცნობს. ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის ხელისუფლებების მოლაპარაკების შედეგად ომით გაყოფილი ოჯახების წევრებს ერთმანეთის ნახვის შესაძლებლობა მიეცათ. Გასული საუკუნის 50-იან წლებში კორეის ომის შედეგად დაახლოებით 57,000 ადამიანი ნათესავებს დაშორდა. ახლა 250 ადამიანს გაყოფილი ოჯახის წევრებთან შეხვედრის საშუალება მიეცა. მათგან ბევრი 80 წელზე უფროსი ასაკისაა. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემ შულს ვერ ვიცნობ. ის 3 წლის იყო, როდესაც ბოლოს ვნახე, ახლა ის 71 წლისაა. ვერც ის მიცნობს, მინდა ვკითხო, როგორ ცხოვრობს, როგორ გაატარა მთელი ეს წლები. სხვა ოჯახში აღიზარდა თუ მამასთან ცხოვრობდა. გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან მოყოლებული ორმა კორეულმა სახელმწიფომ 10-ზე მეტი ამგვარი შეხვედრა მოაწყო, რა დროსაც 22,000-მა კორეელმა ოჯახის წევრების ნახვა შეძლო.